იტალიაში ნაციონალურ პარლამენტში დეპუტატობის, ასევე ლომბარდიის და ლაციოს რეგიონების მეთაურთა კანდიდატების წარდგენის ვადა ამოიწურა. საპარლამენტო არჩევნები იტალიაში 4 მარტს გაიმართება. ქვეყნის ყველაზე ცნობილმა და რეიტინგულმა პოლიტიკოსებმა სილვიო ბერლუსკონი, მატეო რენცი და პეპე გრილო საკუთარი კანდიდატურები არ წარადგინეს. Ультрамемарჯვენა მოძრაობა ხუთ ვარსკვლავს არჩევნებში 31 წლის ბიზნესმენი ლუიჯი დიმაიო გაუძღვება. ის იტალიის პრემიერ-მინისტრობის კანდიდატად განიხილება. საზოგადოებრივი აზრის კვლევებით ხუთი ვარსკვლავისთვის ხმის მიცემას იტალიელთა 30% აპირებს. სხვა მემარჯვენე პარტიები ხუთ ვარსკვლავს მნიშვნელოვნად ჩამორჩებიან. სილვიო ბერლუსკონის ფორცა იტალია არჩევნებში სავარაუდოდ ხმების მხოლოდ 10% მიიღებს. თუმცა ანალიტიკოსები ამბობენ, რომ მემარჯვენე ცენტრისტებს გაერთიანების შემთხვევაში უმსხვილეს პოლიტიკურ ძალად ჩამოყალიბება შეუძლიათ. არჩევნებს სერიოზული პრობლემებით ხვდებიან მემარცხენე ცენტრისტები. მართველი დემოკრატიული პარტიის რეიტინგი მნიშვნელოვნად შემცირებულია, რამაც პარტიის შიგნით დაპირისპირება გამოიწვია. ეს გარემოება კი დემოკრატების შანსებს კიდევ უფრო ამცირებს. პარტიის ლიდერს და იტალიის ყოფილ პრემიერ-მინისტრ მატეო რენცის პარტიული სიის შედგენისას თანაგუნდელები ფავორიტიზმში ადანაშაულებენ. გამოკითხვებით ხატყოფენ, რომ ვერც ერთი პოლიტიკური ძალა დამოუკიდებლად ხმების აბსოლუტურ უმრავლესობას ვერ მიიღებს და გამარჯვებულ პარტიას კოალიციის შექმნა მოუხდება.